ევკალიპტი, მცენარის გვარი მარტისებრთა ოჯახისა, აერთიანებს 600-ზე მეტ სახეობას. ევკალიპტი სწრაფად მზარდი სინათლის მოყვარული მარადმწვანე მცენარეა. მისი სიმაღლე საშუალოდ 50-60 მეტრია. მსოფლიოში უდიდესი ევკალიპტის ხე 155 მეტრს აღწევს. ამ ხის სამშობლო კუნძული ტასმანიაა, თუმცა ის არაერთი ქვეყნის ნოტიო სუბტროპიკულ ზონაშია კულტივირებული. დიდი ფართობი უკავია მას კავკასიაშიც, შავი ზღვის მიმდებარე ტერიტორიებზე, აჭარასა და აფხაზეთში. ავსტრალიაში ევკალიპტს ტყეთა ალმას, ციცოცხლისა და სასწაულთა ხეს უწოდებენ. მცენარე მძლავრი ფესვთა სისტემითა და მტკიცე მერქნით გამოირჩევა. მცენარის ღეროსა და ტოტების მერქანი გლუვია, მოთეთრო მორუხო ფერის, გარეთა შრე ადვილად იქერცლება. ახალგაზრდა და ასაკოვანი მცენარის ფოთლები არამხოლოდ ფერით, არამედ ფორმითა და სისქითაც განსხვავდება. ევკალიპტი სიცოცხლის მესამე წლიდან შემოდგომობით ყვავილობს. ეთერზეთის დიდი რაოდენობით შემცველობის გამო მისი ფოთლები განსაკუთრებული სურნელით გამოირჩევა. კარგად ხარობს სხვადასხვა ტიპის ნიადაგზე, ვერ ეგუება დამლაშებულ ნიადაგს და მშრალ ქვიშას, მრავლდება თესლით და ამონაყარით. ევკალიპტის დათესვის სიღრმე თესლების ზომაზეა დამოკიდებული. მის წვრილთესლებს მიწას არ აყრიან, არამედ უბრალო მიწაში ჩატკებნიან. დანარჩენ წვრილთესლებს აფარებენ ნიადაგის თხელ ფენას. მე-19 საუკუნის 80-იანი წლებიდან საქართველოში ევკალიპტის, როგორც დეკორატიული მცენარის 100-მდე სახეობაა კულტივირებული. ევკალიპტის მერქანს იყენებენ გემთმშენებლობაში, შენობის შიდა მოპირკეთებისთვის, ავეჯის დასამზადებლად. ფოთლიდან მიღებულ ეთერზეც მედიცინაში, პარფიუმერიაში და ტექნიკაში. საქართველოში იგი 20-25 წლის განმავლობაში 25-30 მეტრს სიმაღლეს აღწევს. ყინვას შედარებით კარგად უძლებს, მაგრამ ძლიერი ყინვების დროს იღუპება. სამედიცინო მიზნით რამდენიმე სახეობის ევკალიპტის ფოთოლი იხმარება. უნდა დაიკრიფოს პირველი წლის ფოთლები, არაუადრეს ნოემბრისა, ხოლო ნაზამთრი ფოთლები წლის ნებისმიერ დროს. ასეთი ფოთლები მთელკიდიანია, შიშველი, ერთმანეთისგან განსხვავდება ფორმით და სიდიდით. მის ზედაპირზე ჩანს ზანგელა ლაქები, ეთეროვანი ზეთის საცავები. სუნი არომატულია, გემო მუშკამრისებრ მომწარო, ფოთოლი შეიცავს ეთერზეც და პოლიფინოლებს, რომლებსაც ახასიათებს მძლავრი ანტიბაქტერიული მოქმედება. სამედიცინო მიზნისთვის იხმარება გამხმარი ფოთლები, მისი პრეპარატები გამოიყენება ყელის და ხახის ანთებითი დაავადების დროს, ჩირქოვანი ჭრილობების მოსაბანად, შესაძლებლად. ევკალიპტის ზეთი უხსოვარი დროიდან გამოიყენება ბრონქიტის, პნევმონიის, ხელებით მიმდინარე ინფექციური დაავადებების სამკურნალოდ. მას წარმატებით იყენებენ აგრეთვე წყურლების მოსაშუშებლად. და ბოლოს, გარდა იმისა, რომ ევკალიპტი უნიკალური სამკურნალო თვისებებით გამოირჩევა, მისი ერთ-ერთი სახეობა ბუნების მოყვარულთათვის ნამდვილი სასწაულია. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ევკალიპტის ხეები გაფერადებულია, ცდებით. ამ გასაოცარ ხეებს სინამდვილეში ფერადი ქერქი აქვთ. ეს ზღაპრული ევკალიპტის ხეები ცნობილია, როგორც ცისარტყელა ევკალიპტი. ხის ქერქის ფერი თითქმის ყოველდღიურად იცვლება. ის თავიდან ღია მწვანეა, შემდეგ გადადის ლურჯ ფერში, მოგვიანებით იასამნისფერში, სტაფილოსფერში და ბორდოსფერში.